და უკრაინაზე რა იცი? პუტინმა ომი გამოუცხა და ტერიტორიის გამო. გავს საქართველოს სიტუაცია. გიუია თითქოს. მოგუაძე! ვარ! ვარაძე! ვარ! ანწუხელიძე! ვარ! გიორგი ვერ გააღვიძეს და მე დავურეკე მერე გიორგის და უთხარი რომ გიძახებენ და მე მგონი ომი დაიწყო და ფრთხილად იყავი მეთქი. გამახსენდა რომ ჩვენი გმირების ყავს. ეს წამების კადრები ნანახი გაქვს? გიორგის კადრები არ მინახავს. იმიტომ რომ არ მინდა ნახვა. სტრასბურგის სასამართლომ მოითხოვა რომ დაისაჯონ ეს ადამიანები. გააქვთ იმედი? კი, იმედი მაქვს. მოიგებთ. მოიგებთ აუცილებლად. თუ დაქსესმრებია. კი, ეგრეთი და დამისიზმნენ რაც დიდი გემიო თან და მიცვალე სადაც.